Europol Sakartvelos mkhars vuchertit, tumsa partiis shedegebi kvemot midioda da khelmzvanelobas ragats unda sheetsvala. Natilma es ar miigo da gabrazden. Amis shesakheb tavdatsvis qopulma ministrma David Kezerashvilma formulas etershi isaubra. Manika Meliaze tsilaparaka Kezerashvili ambobs rom Melia 2020 tslis saparlamento archvenebis periodshi gaitsna urtiertoba ki mas shemdeg daizaba rats natsionaluri mozdraobis qopulma tamshdomarem chatval rom Kezerashvili partiis sakmebshi ereoda da khels ushlida. Akhal menedjmentan ki rogorc tavat Kezerashvili ganmartavs didi khania megobrobs survili shemtkhovashi ki mat autsil თავდაცვის ყოფილი მინისტრი ასევე აღნიშნავს, რომ ხელს შეუწყობს ყველა პროდესალურ პოლიტიკურ პარტიას თუ სამოქალაქო საზოგადოებას, თუ ეს მათი სურვილი იქნება. ევროპული საქართველო თავის დაფუძნების დღიდან იყო ძალიან საინტერესო, ფიქრობდი მაშინაც და ეხლაც ვთვლი, რომ აქ პარტიას წესით უნდა ჰქონოდა ყველა შანსი ყოფილიყო ერთ-ერთი წამყვანი ძალა. ბოლო არჩევნების, ანუ საპარლამენტო არჩევნების გულისხმობა, ამის შემდეგ მე მქონდა საუბარი პარტიის ხელმძღვანელობასთან, ალბათ რაღაც უნდა შეეცვალათ ხელმძღვანელობას თავის მიდგომებში. ისინი მემაბრალებენ თავიანთ წარუმატებლობას, მე ნიკას არ ვიცნობდი, არ მქონია მასთან არანაირი ურთიერთობა. 2020 წლის ასე ვთქვათ საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ყველაფერი იყო ნორმალურად შარშან ზაფხულამდე. ის რაღაცაზე გაბრაზდა და შემდეგ მე ვიყიდე უკვე ეთერით ის, რაც მან გააკეთა ხო, მან გამოაცხადა, რომ ჩემთან აღარ უნდა ურთიერთობა. შემდეგ მოხდა არჩევნები, მან ასე ვთქვათ წააგო ახალ მენეჯმენტთან, არ არის დასამალი ხო, მეგობრო. თუ მათ ექნება რამე სურვილი და ექნება, იქნება საჭირო, რომ მე რამე შემიძლია მივეხმარო, მე დიდი შეხმებით მივეხმარები. ძალიან სხვადასხვა პოლიტიკური სუბიექტებიც, სამოქალაქო საზოგადოების სუბიექტებიც, რომლებსაც ხშირად ჭირდებათ რაღაც დახმარება სხვადასხვა სახის და თუ ესეთი სურვილი არსებობს იქიდან მხრიდან, მე ჩავსვალდებულად ვთვლი, რომ ეს გავაკეთო.